და აი საზოგადოებას მიმართავ. მე როგორც ერთი ადამიანი არ დავტოვებ ამ ბიჭებს მარტო სისტემის წინააღმდეგ და დანარჩენი თქვენ ყველამ ჩვენი საქმე ვიცით რა. მე ხა ჭკუის სწავლებას არავის არ უწევ და ჭკუის დარიგებას რა უნდა გვქნათ და როგორ უნდა გვქნათ თქვი ერთხელ და მე ჩემ მეგობრებთან ერთად ამას ვაპირებ და ვინც აპირებს გაგიმარჯოთ ყველას ის ჩემი დები და ძმები ხართ და რა ვიცი გავაკეთოთ ის რაც გასაკეთებელია იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ჩვენ ერთმანეთის გარდა ამ სამწუხაროდ ამ ქვეყანაში აღარავინ აღარ შეგვჭა რა შეგვჭა ეს მოძალადე ტელევიზიები რომელიც ყველას ყველაფერს დაგვაბრალებენ რაც არ უნდა იყოს აგერ გამოდის და აჰა რა უნდა ხა იუმორით უყურებ უბრალოდ რა აი რა ფეისბუქის ჩხიბაომა ეხა რა ხო წარმოგიდგენი მოვიდეს მაშინ და დაჯდეს ერთი და რისი თავი აქვს და რისი საქმე რა ჩხიბავი ეხა მე მიწევს გესმის დედის გინებით რა ამას გონი ზუსტად იგივენაირად როგორც ის ბიჭები გამოიწვია რა კლასიკური პროვოკატორები არიან კლასიკური პროვოკატორები არიან ძებენ ყველგან რაღაცა ეგება წამოაგონო კი ბატონო კი ბატონო